მანამდე უფრო კარგად გაიხსენებ, სულ პირველად 1000 თქვენ მაშინ დაბადებულიც არ იქნებოდით, 1992 თუ რა, აუ რამდენი ხნის ყოფილ ვარ, ხო? ხო და 92 წელში ვარ კახეთში რა, ექსკურსიაზე. ხო და აღარ მახსოვს, მე მგონი გურჯაანში ვიყავი იმ დღეს თუ თელავში აღარ მახსოვს და ნუ ყოველ შემთხვევაში მახსოვს ის მე ამბავი რომ მორჩება მე მერე გეტყვი. გამოვედით ბიჭები გარეთ ექსკურსიაზე და რაღაცას ვეძებდით. ღვინოს საყიდლად თუ რაღაც და იქ ბირჟაზე კახელები მეგონა სულ ყველა და ერთ-ერთი რომელიც ყველაზე მაგარი აქტიურია რა. სუფთა კახური კილოთი რა ეს შენა ის არას ანუ მე ახლა არ ვიცი რამდენად გამომდის კახური დიალექტი, მაგრამ ეგრე საუბრობს რა სამოჯო ეგრე და ვაი ბიჭო შენ ჩამოთხრეულო შენ რა უნდა გვასწავლო მეგრელმა კაცმაო თუ მეგრელი ყოფილა ის და დასიზებული ყოფილა ეგ და წარმოიდგინე ახლა ასე კი არა რა ეს ამბ კაცო შენ ასე კი არ ლაპარაკობ სუფთა კახურით რა და თან იუმორიც ახლა მეგრული იუმორიც კიდე სხვა არის და კახური იუმორი სხვა და ამას შერწყმული ქონდა კახურ მეგრული და იმაზე გამახსენდა ახლა რომ დაპირისპირება კი არა ძალიან დიდი სიყვარული დავინახე იმ წუთში მაშინ გამახსენდა მეგრელებსა და კახელებს შორის და ზოგადად საქართველოში სიყვარული არ მოგვიშალოს ღმერთმა.